ევროპარლამენტში კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლების ვიზიტი დაიწყო. ევროპის ლიბერალური პარტიის მიწვევით სტრასბურგში დავით უსუპაშვილი, თინათინ ხიდაშელი და ალექსი პეტრიაშვილი იმყოფებიან. მას დღეს ევროპელ დეპუტატებთან ნიროკა ნიკოლაისთან, ულრიკე ლუნოჩკესთან და შტეფან ფულესთან გამართეს შეხვედრები. კოალიციის წარმომადგენლებმა ევროპარლამენტის პოლიტიკურ ფრაქციათა წარმომადგენლებს გაცნეს საქართველოში არსებული სიტუაცია, უკანასკნელი სამთავრობო ცვლილებები, სამომავლო საპარლამენტო არჩევნები და მომავალი პერსპექტივები. ჩვენ საუბრობთ იმ პრობლემებზე, რაც არის შექმნილი წინასაარჩევნოდ. ჩვენ ხვდებით აქ ძალიან სერიოზულ გაგებას იმისა, რომ პრობლემები უნდა მოგვარდეს, რათა ხალხს მიეცეს თავისუფალი არჩევანის საშუალება. ხვალ ევროპარლამენტის დღის წესრიგშია შეტანილი საქართველოს საკითხის მოსმენა ეგვიპტის და სირიის საკითხებთან ერთად. ასე როდესაც ევროპარლამენტი საქართველოს თემატიკას ანიჭებს ამ მნიშვნელობას, ეს მეტყველებს იმაზე, რომ ყურადღება ძალიან დიდია.